საღამომში დუბისა ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ აი ესეთი რაღაც თამაშის სტილში ტაროს გაშლა. მე აი ესეთნაირად გავშალე, თუ გინდათ ხელახლა დავაკეთებ იმას ყველაფერს, რომ თქვენ არ ეჭოთ, რომ მე დავაწყე სპეციალურად ერთი წამით, გაცრავად გამივარდა ხელიდან. აი ესე კარგად ავურიოთ. ხოლოდ უფროსი არგანებია. 22 უფროსი არგანი. აი ესე გავშლი ამ 22 უფროს არგანს, ტაროს კარტებს და დავუსვავ შეკითხვას თქვენთვის. როგორია ჩაფიქრებული პიროვნება, რომელსაც ჯერ არ იცნობთ, მაგრამ მოგწონთ? ეს არის პირველი ვარიანტი. ტარო გაიშლება 5 ვარიანტად. როგორია ჩაფიქრებული პიროვნება, რომელიც მოგწონთ, მაგრამ ჯერჯერობით არ იცნობთ? მაგალითად, აი ეს კარტი ამოვიღოთ. ადამიანი არის, მამაკაცი არის ძალიან მტკიცე ხასიათის, აქვს სამყაროდან დაცვა მრავალმხრივი, არის ენერგიული, მიზანდასახული და საკმაოდ წარმატებული, იცის რასაც აკეთებს, აგრეთვე ინტუიციური. ის ირეკლავს, ძალიან ძლიერი დაცვა აქვს მას, ირეკლავს ნეგატიურ ენერგიებს, მას ფაქტიურად ვერ იმოქმედებს მასზე ვერავითარი მაგია, ვერც შურიანი თვალი და ვერც ბოროტი თვალი და საერთოდ ზოგადად ნეგატიური ენერგიები მას ვერაფერს ვერ დააკლებენ. საკმაოდ ძლიერი ადამიანია. ის არის შესანიშნავი წინამძღოლი, შეიძლება იყოს ხელმძღვანელი, შეიძლება იყოს უფროსი რაღაცის დაწესებულების, აგრეთვე სამართლიანი და ეცით როგორი კიდევ, აი ძალიან წესრიგის მოყვარე, ძალიან წესრიგის მოყვარე და შეიძლება უყვარდეს მოგზაურობაც. რაღაც აი ესეთი ადამიანი ჩანს. მოდით აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა ამ ადამიანის გაცნობის, რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა ამ ადამიანის გაცნობის. აბა ვნახოთ, რამდენად გაქვთ პერსპექტივა თქვენ ამ ადამიანის გაცნობის, პერსპექტივა რამდენად გაქვთ. ამ ადამიანის გაცნობასთან დაკავშირებით თქვენ რაღაც არასასიამოვნო ამბავი შეგემთხვევათ. რაღაც არასასურველი, არასასიამოვნო, რაც ძალიან გეწყინებათ, რაღაც ძალიან გეტკინებათ, გულს გადკენთ. შეიძლება ითქვას რაღაცა ცოტა ხანმოკლე დეპრესიაც ჰქონდეთ. მაგრამ ამას ყველაფერს შეცვლის ძალიან ისეთი მართლაც კარგი დაახლოება ამ პიროვნებასთან. ხო, აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ესეთი იყო პირველი ვარიანტი, ეს დავტოვოთ აქ. ახლა მეორე ვარიანტი. და ჩვენ ვეკითხებით ტაროს. ვეკითხებით ტაროს და გვინდა გავიგოთ, როგორია თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი, რომელსაც ჯერ არ იცნობთ, მაგრამ მოგწონთ. როგორია ეს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი, რომელსაც ჯერ არ იცნობთ, მაგრამ მოგწონთ შორიდან? ვნახოთ, იშლება მხოლოდ ტაროს უფროსი არგანები, რომელიც არის მხოლოდ 22 დასტაში. აი ესეთნაირად გავშალოთ. მეორე ვარიანტი, რომელი ამოვიღო, აი მაგალითად ეს. როგორია ჩაფიქრებული პიროვნება, რომელსაც ჯერ არ იცნობთ, მაგრამ მოგწონთ?
ჩავიგრებული პიროვნება არის ძალიან კონტაქტური, ძალიან ბევრი ნაცნობები ყავს, მაგრამ ну, არაფერი, მაგრამ უყვარს მას გართობა, აგრეთვე არის თუ მამაკაცია საუბარი, არის ძალიან მექალთანე, ხოლო თუ ქალბატონზეა საუბარი, ცოტა თავისუფალი, როგორ გითხრათ, თავისუფალი ყოფა ქცევის კი არა და მისთვის არაფერს არ წარმოადგენს და უშუალოდ 1 2 3 და მეტ პარტნიორთან ყოფნა. აბა ნახოთ რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა ამ ადამიანთან დაახლოების. აბა ნახოთ რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა ამ ადამიანთან დაახლოების. ისევე როგორც ძინა ვარიანტში, აქაც თქვენ ძალიან ღელავთ, მოგწონთ ეს ქალბატონი, ეს გოგო, მოგწონთ და გონიათ რომ მასთან არაფერი არ გამოგივათ. მაგრამ არის პერსპექტივა დაახლოების ამ ადამიანთან. გაქვთ პერსპექტივა. ეს იყო მეორე ვარიანტი. აბა ნახოთ ყოი. შეურიე ესენი, შეც ტექანიკურად შეურიე. ახლა მესამე ვარიანტი ვნახოთ. და რო გაიშლება, მოდით ხუთი ვარიანტი იყოს. ხუთ ვარიანტად გავშლი. და ვეკითხები დაროს, როგორი პიროვნება თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი, რომელიც მოგწონთ შორიდან, მაგრამ ჯერ არ იცნობთ. აი ამოვიღოთ მაგალითად აქედან. როგორია თქვენს მიერ ჩაფიქრებული ადამიანი, რომელიც მოგწონთ, მაგრამ ჯერ არ იცნობთ. ეს ადამიანი არის რაღაც გულდამძიმებული, ჩაფიქრებული, შეყოვნებული, რაღაც სტაგნაციას განიცდის, სულიერ ფსიქოლოგიურ სტაგნაციას განიცდის, არ იცის როგორ მოიქცეს ცხოვრებაში, თითქოს რაღაცა ისეთი პერიოდი აქვს, რომ რაღაცა დიდი რაღაც მძიმე რაღაც აქვს გადატანილი, აი რაღაც მძიმე შემთხვევა და შეიძლება თქოს ტრავმირებულია. ტრავმირებულია იმ რაღაცა წარსულით, რომელიც არც ისე ადვილი არ იყო მისთვის. და საკმაოდ ის არის, რა ქვია, დეპრესირებული პიროვნება, დეპრესიაშია, დეპრესიაში. და აბა ნახოთ, ესე იგი, რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა ამ პიროვნებასთან დაახლოების. აბა ნახოთ. რამდენად გაქვთ პერსპექტივა ამ პიროვნებასთან დაახლოების. აი ცეთ ბევრი უნდა მოინდომოთ, მაგრამ რაღაცა დროთა განმავლობაში რაც არ არის ეს პატარა დრო არ იქნება, მაგრამ გაქვთ თქვენ პერსპექტივა რომ იმუშაოთ აი ამ ადამიანზე, ესაუბროთ, დაახლოვდეთ, იმას ძალიან ესიამოვნება, ძალიან მოეწონება თქვენი თანადგომა. ეს მისთვის იქნება ერთგვარი შვება, სულიერი შვება. შეიძლება იქთქვას რომ თქვენ მას მხსნელად მოევლინებით და სამაგიეროდ თქვენ შედეგად მიიღებთ შესანიშნავ მამაკაც. შესანიშნავ მამაკაც შეიძლება არის დიდი პერსპექტივა, რომ ეს მამაკაცი თქვენი მეუღლეც კი გახდეს. ესეთი იყო მესამე ვარიანტი. ნახოთ მეოთხე ვარიანტი. და ტაროს ვეკითხებით, როგორია ჩაფიქრებული პიროვნება, რომელსაც ჯერ არ იცნობთ, მაგრამ მოგწონთ შორიდან. მოგწონთ. ნახოთ, ეს არის მეოთხე ვარიანტი.
ავიღო და ეს. ეს არის მეოთხე ვარიანტი. Და ვეკითხებით ტაროს, როგორია თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება, რომელსაც ჯერ არ იცნობთ, მაგრამ გინდათ დაახლოება მასთან. Და არ იცნობთ და ხო, გინდათ დაახლოება. Აბა ვნახოთ, როგორია. Ეს პიროვნება შეიძლება ითქვას არის თქვენი ბედი. Მაგრამ ეს თქვენზეა დამოკიდებული. Თქვენზეა დამოკიდებული, როგორ წარიმართება თქვენი გაცნობა, თქვენი ურთიერთობა. Აბა ვნახოთ პერსპექტივა, როგორია თქვენი ურთიერთობის. Არა, ჩემოკარგო, ამ ურთიერთობას პერსპექტივა არ აქვს. Არ არის თქვენი ბედი. მეხუთე ვარიანტი და ბოლო ვარიანტი. Ჩვენ ვეკითხებით ტაროს, თუ როგორია ჩაფიქრებული პიროვნება, რომელთანაც გინდათ დაახლოება და მოგწონთ თან პარალელურად. ესე იგი, როგორია ჩაფიქრებული პიროვნება, რომელთანაც გინდათ დაახლოება, მაგრამ არ იცნობთ. ვიცნობთ. აბა ვნახოთ ეს კარტი. ო. პიროვნება, მე ამ არკანზე ჩემებური შეხედულება მაქვს. ეს არის პიროვნება, რომელსაც არ უნდა ენდოთ. არ არის სანდო პიროვნება, თვითონაც არ იცის რაღაცა მომენტში როგორ მოიქცევა. ეს არის არასანდო პიროვნება. მოდით აბა შევეკითხოთ, რამდენად არის პერსპექტივა ამ პიროვნებასთან დაახლოების, რამდენად გაქვთ თქვენ პერსპექტივა. აბა ვნახოთ. პერსპექტივა კი გაქვთ, როგორ არა, შეგიძლიათ დაახლოვდეთ. შეგიძლიათ, მაგრამ აი რამდენად მოგიტანთ ეს ურთიერთობა თქვენ სიკეთეს. მოდით აბა ვნახოთ, რამდენად მოგიტანთ აი ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში სიკეთეს. რამდენად ბედნიერად იგრძნობ თავს, ა ბატონო. ფაქტის წინაშე დადგებით, რომ ეს არ არის ის პიროვნება, რომელსაც შეიძლება მოგქონდეს ადამიან ქალისთვის ბედნიერება. თქვენ შეიძლება ჩავარდეთ ის ეს სიტუაციაში, გამოუვალ სიტუაციაში, გესმით, გამოუვალ სიტუაციაში, ემოციებით, რომ არ გეცოდინებათ როგორ მოიქცეთ, გაურკვეველი სიტუაცია იქნება, რამდენადაც თვითონ პიროვნებაა ეს. პიროვნება რთული და გაურკვეველი. ამიტომ არ გირჩევთ ამ პიროვნებასთან მე თქვენ ურთიერთობას. ეს იყო მეხუთე ვარიანტი და მე მინდა რომ კიდევ ერთი ვარიანტი დავამატო. და ვეკითხები ტაროს, ასეთ შეკითხვას თქვენთვის: მოგწონთ პიროვნება, გინდათ დაახლოება, მაგრამ არ იცნობთ მას და აბა რას გეტყვით ტარო, როგორია ეს პიროვნება? როგორი პიროვნება ეს? არ იცნობთ, მაგრამ გინდათ დაახლოება მასთან. და ტარო რა ინფორმაციას ფლობს ამაზე? აბა ვნახოთ, შევეკითხოთ. აბა ვნახოთ. ეს არის მეექვსე ვარიანტი. დავამატ, იმიტომ რომ მიყვარს ხოლმე კარგ ინფორმაციაზე დამთავრება ტაროს გაშლის და მეხუთე ვარიანტი არ იყო კარგი. ხო, აბა ვნახოთ ახლა მეექვსე ვარიანტი და ვეკითხებით, ესე იგი, როგორია ჩაფიქრებული პიროვნება, რომელთანაც გინდათ დაახლოება, თან მოგწონთ. აქაც ამოვიდა ესეთი ძალიან გულღია ადამიანი, ძალიან გამოუცდელი, მიამიტი, რამდენჯერმე რო უშვებს შეცდომას და მაინც ჭკუას ვერ სწავლობს და გამოცდილებაზე ვერ სწავლობს. გესმით, კიდევ მაინც შეცდომაზე უმატებს. ესე იგი, ეს არის სუფთა სულის ადამიანი, გესმით, რომელიც ძალიან ადვილად შეიძლება რომ დაიღუპოს, ძალიან ადვილად.
ძალიან ადვილად შეგიძლიათ მის მასთან დაახლოვებაც, რო თქვენ თქვენ შკუაზე წამოყვანა, მაგრამ აი ესეთია, ესეთი ადამიანია, უეშმაკო, უბოროტო. აბა ვნახოთ, მოდით, რამდენად პერსპექტივა გაქვთ თქვენ ამ პიროვნებასთან დაახლოების. Ეს დაახლოება კი არის პერსპექტივა. როიტყვენ, აი, სულიერად კი არა, ძალიან ისე ფიზიკური ლტოლვა. ეს იქნება ნამდვილი ფიზიკური ლტოლვა. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არ იქნება, იცით, რომ რომელიღაცა მხრიდან იქნება რაღაც ენერგიების წაგლეჯვას ადგილი. გესმით? რომელიღაცა არ იქნება ერთგული ამ ურთიერთობაში. შეიძლება თქვენ არ იყოთ, ან ის არ იყოს, გესმით? იმდენად არასერიოზულად, საერთოდ არასერიოზული პიროვნებაა ეს, გესმით? და არც როგორც დაოჯახებას ფიქრობს ახლა, არც არაფერი. შეიძლება ეს იყოს მისთვის ერთ-ერთი გართობა და ეს თქვენთვის ამდენად მისაღებია, ეს უკვე თქვენი საქმეა. ხო, მინდა გითხრათ, რომ აი ეს ურთიერთობა არის, კი, შეხვედრა მოხდება, მაგრამ რამდენად განვითარდება და რამდენად ექნება აი დაოჯახების პერსპექტივა და რაღაცა, ცოტა დიდი კითხვის ნიშანი აქვს ამას. ხო, აი ესეთი იყო ეს მეექვსე ვარიანტი. აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა და ჩვენ შევეკითხეთ ტაროს, ესე იგი, ჩაფიქრებულ პიროვნებაზე, რომელთანაც გინდათ დაახლოვება, მაგრამ არ იცნობთ, ხო? და როგორი არის ეს ადამიანი? შევეცადეთ, რომ ტაროდან მიგვეღო ეს ინფორმაცია 6 ვარიანტში. რომელი ვარიანტიც რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, აი ის იქნება თქვენი. ხო, ასე დამგვარად ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა დასასრულს მიუახლოვდა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. გამოხატეთ მადლიერება და დალაიქეთ ვიდეო. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.